მოგესალმებით ყველას. Ну, დიდი ხანია ვიდეო არ დამიდია და დღეს გადავწყვიტე. გადავიღო ვიდეო და ავტვირთო. Მადლობა მინდა მოგახსენოთ თითოეულ თქვენგანს, ვინც გვერდში მიდგეხართ, ვინც ალაიქებთ, აკომენტარებთ და რა თქმა უნდა აღსიძერთ. უმესი მადლობა მინდა გითხრათ და დღეს დავილაპარაკებთ მარტივი არჩევა მანქანის მართვის შესახებ, რომელთ ავტომატიკა გადაცემათა კოლოფსი. Ძალიან გთხოვთ, გამოიწეროთ არხი და წავედით დავისხებ ახსნას. Automaticuri gadacemata kolopi gamartivebulia bevrad vidre mekanikuri gadacemata kolopi. Sishkarebshi gadartvis dros mekanikis dros akhal damtsqeb mostavleobs khshirad quradgeba efanteba tveli quradgeba gadaaqt. Rodesats gadartamen sishkarebshi da tsin agar uqureben tu rasaketeben am shemtkhovashi sheidzleba tsin ramis daijakho. Amitom automatika zalyan gamartivebulia mekanikastan shedarebit aqs ubralot. E parkingi eri ukan tsamoqana mankanis eni aris neitrali ძალიან იშვიათად იყენებენ ავტომატიკაზე ნეიტრალს და დიარი მანქანის წინსვლა აქვს ასევე მეორე და მესამე სიჩქარე მაგრამ ზოგ შემთხვევაში უმეტეს შემთხვევაში არის პირველი და მეორე სიჩქარე ეს ჩემ შემთხვევაში ჩემ მანქანის შემთხვევაშია მეორე და მესამე მეორეში გადმოთავ პირველიდან თვითონ ავტომატურად გადათავს მეორეში და მეორიდან შემდეგ უნდა გადართო მესამეში ну ეს რთული აღმართების დაძლევის დროს ან რთული გზის დროს არის სიჩქარეების გამოყენება საჭირო ისე დეთითაც მშვენივრად დადის მანქანა სავარძლის მორგების წესი სავარძლს მივწევთ საჭესთან ახლოს აი ესე და შემდეგ დავაკვირდეთ ფეხს ფეხი უნდა დატოვოთ ყოველთვის მოხრილ მდგომარეობაში მაშინ ზიხართ სწორედ როდესაც სავარძელი გაქვთ ისე დონეზე მიწეული ფეხის დაჭერა მუხრულზე გაშლილ მდგომარეობაში გიწევთ ეს არის ძალიან დამღლელი და არასწორი ზომა თქვენ თვითონ დაგეღლებათ ფეხი და დაიტანჯებით გზავრობის დროს და სულ დისკომფორტი გექნებათ შემდეგ ასევე მეორე არის კიდევ მაჯა სავარძელს სწორად მორგების შემთხვევაში თქვენი მაჯა საჭეს უნდა ედებოდეს აეს რა თქმა უნდა ამ მაჯითა უნდა ტაროთ მაგრამ აეს მდგომარეობაში როდესაც წდება მაჯა ხელის აეს არ არის მოხრილ მდგომარეობაში უფრო სწორად არ არის აეს სწორად გასწორებული და არ დაგეღლებათ ჩვეულებრივ მოდუნებული გაქვთ და მოდუნებული საჭის მოკიდების შემთხვევაში ადვილად უხოთ მანქანას გინმარცხნივ გინმარჯვნივ ეხლა რაც შეეხება სარკეებს მარცხენა მარჯვენა და შუა ესე იგი სარკეს რა თქმა უნდა თქვენ გემოზე გასწორებთ მაგრამ სწორი სარკის შემთხვევა არის როდესაც უკანა კარის სახელურს ხედავთ მანქანისას და რა თქმა უნდა მანქანის ზედა ნაწილს როგორც მარცხენა მხარეს ასევე მარჯვენა მხარესაც ანალოგიურად და შუაში რა თქმა უნდა ეს უკანა სარკე უკანა შუშა უფრო სწორედ მთლიანი სარკეში უნდა ჩანდეს ასე არის კაი მდგომარეობაში გასწორებული სარკე. ესე იგი, ავტომატიკურ გადაცემათა კოლოფის მქონე მანქანას აქვს მხოლოდ ორი პედალი: გაზი და მუხრუჭი. ეს ორი არ უნდა აგერიკოთ ერთმანეთში მანქანის მართვის დროს. ეხლა მარტივ არჩევას მოგცემთ, რომ ფეხი არ დაგიღალოს ორივე პედლის ხმარების დროს. აი დააკვირდით ფეხის მდგომარეობა. ეს არის მთლიანი ფეხი არის გაზზე. შემდეგ გადმოვიტანოთ მთლიანი ფეხი მარცხნივ. ეს არის ტორმუზი. ეს არ გააკეთოთ, იმიტომ რამოდენიმე ქალაქში სიარულის დროს, რა თქმა უნდა, საცობებში წამდა უწუნ ფეხის გადმოტანა მარჯვნა, მარცხნა, მარცხნა, მარჯვნივ დამღლელია ძალიან. ამიტომ თქვენი ქუსლი მოათავსეთ მუხრუჭსა და გაზ შუაში ზუსტად. აი ესეთ მდგომარეობაში რო იყოს დაახლოებით. და რომ მოძრაობდეს მხოლოდ და მხოლოდ ქუსლი, აი ეს. მერე უფრო გაგიადვილდებათ. გიდ მუხრუჭზე ფეხის დადგა, გიდ გაზზე ფეხის დაჭერა. ესე იგი, მარცხნიდან მარჯვნივ, მარჯვნიდან მარცხნივ. ამოძრავოთ მხოლოდ და მხოლოდ ქუსს და ფეხი შესაბამისად უფრო არ გეღლებათ. აი ახლა მოდი დავქოქოთ მანქანა. და ეს მარტივი რჩევაა და ადვილი დასამახსოვრებელია ძალიან. არ ეხებით გადაცემათა კოლოფს, სანამ მუხრუჭს არ დავადგავთ ფეხს. მუხრუჭის დადგმის შემდეგ მხოლოდ მაშინ გადავთავთ სიჩქარეებში. აი ეს. როდესაც მანქანა ყავს პარკინგში და გვინდა უკანასკნელ გამოსვლა, ჩავაგდებთ ერში და მანქანას ძრავენ ხოლმე ხშირად ახალი მოსწავლეები. Ну, вам инда გთხოვოთ ახლა, რომ გაითვალისწინოთ, ну, იქნებით დაბნეული და ну, იქნებით საჭესთან დაძაბულები, იმიტომ რომ თქვენ ხშიად გავიჩნდებათ ხელის მუხრუჭის ჩაწევა. თელი ყურადღება გადაგაქვთ
გადაცემათა ყოველზე ამ შემთხვევაში ჩააგდებთ. უკანასკნელ კამერაში დაიწერთ საჭის მობრუნება სარკეებში გახედვას და დავიწყდებათ ხელის მუხრუჭი. ამ შემთხვევაში მანქანას მოდის ესეთი რამე. Da, დროთა განმავლობაში ხშირად მაგის გაკეთების ცდელობა თუ გექნებათ, რა თქმა უნდა, გაფუჭდება ხელის მუხრუჭი. ასე რომ, იყავით ყურადღებით და ნუ იქნებით საჭესთან და ეხლა განახევთ მანქანის გატარებას ბატარეზე ავტომატიკურ გადაცემათა კოლობზე. დაქოქავთ მანქანას. Შემდეგ ვადგავთ მუხრუჭს დეხს. გადავთავთ დესი ჩქარეში. მუხრუჭზე გვიდგას, რა თქმა უნდა, ფეხი სულ ამოქმედებების დროს და ჩამოვწევთ ხელის მუხრუჭს ქვევით. აი ხელის მუხრუჭის ჩამოწევა. თუ არ იწევა ეს ეგრე პირდაპირ, ოდნავ დააჭერთ მუკას, ოდნავ ზევით ამოწევთ და შემდეგ ჩაწევთ. შემდეგ სუსი ცოტათი ტორმუზის ფეხით აშვებით გრძნობთ მანქანის წასვლა. აი ესე ნელ-ნელა მიდიხართ, უახლოვდებით. ნელ-ნელა უშვებთ ფეხს და მანქანა მიდის ჩვეულებრივად. აი ეს ვისაც მოგეწონათ ვიდეო, რა თქმა უნდა, გამოიწერეთ ჩემი არხი და ალაიქეთ ვიდეო და აკომენტარეთ, რომ არხი უფრო განვითარების მაღალ ეტაპზე გადავიდეს და კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ეს არის მხოლოდ დამწყები მძღოლებისთვის. ანუ არანაირად არ ეხება ვინც იცის უკვე ტარება, ვინც პროფესიონალური მძღოლია და ეს არის მხოლოდ ვინც არ იცის ტარება, ელემენტარულ ზოგად წარმოდგენას გიქმნით მანქანის შესახებ. რა თქმა უნდა, აუცილებელია პრაქტიკების გავლა მართვის მოწმობაზე პროფესიონალურ მძღოლებთან მიმართეთ და ადვილად გასწავლიან და უფრო ადვილად აგიხსნიან. მე ზოგად წარმოდგენას გიქმნით მანქანის შესახებ. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით ყველაფრისთვის და გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ განვითარდეს უფრო ეს ჩვენი არხი. აბა დროებით.